ასული როკისა და მეტალის ფესტივალი საქართველოში პირველად ჩატარდა და ეს ყველაფერი ლოკომოტივ პრომოუშენისა და MOP მუსიკის დამსახურებაა. ფესტივალი ტექნიკური უნივერსიტეტის საკონცერტო დარბაზში გაიმართა, სადაც უამრავმა მუსიკის მოყვარულმა მოიყარა თავი. Festivalul este asamănat special în Los Angeles, în Arceamusului, Metal Sanazi. Romelic Momdevno Drepsi, Gamartau, specialul training, muzica și industria și mușa obastă, dacă au și rebit, za în seriozul Gamotileva. Acțiunea, ca ur muzicosep, mi-u hedavat, speiros, iar are obțubul rock, ci rock, muzicosep, irmen, pailas, vedzahit, da, velo debit, rom, ovitninda, gaiziaron, za antidigamotileva, romelic, samantamien sa. Concertul მონაწილეობდნენ obține როგორც ქართული, ასევე ირანული, აზერბაიჯანული და სომხური ჯგუფები. Მსმენელი განსაკუთრებით ფესტივალის ჰედლაინერის ცნობილი ფრანგული ჯგუფი კოროდის გამოსვლას ელოდებოდა. Hey, Mathieu, I'm here in Georgia for the Metal Persian Festival. Really happy to be here. Have a good time. Organizatorii განცხადებით ამ კონცერტით ისინი პროტესტს უცხადებენ ირანში არსებულ მწვავე დამოკიდებულებას მძიმე მუსიკისადმი და ცდილობენ შეცვალონ ეს ტენდენცია. 2012 we started first one in Armenia, Yerevan, and but only with Iranian bands, and in after party we had one Georgian band and three Armenian bands. Thank you, really especially thanks for Lokomotiv Promotion for support us. Have a good time. Welcome. Special love horns to all of you. Concertul este amploane legendarului producerii radio DJ, muzicalului industriei analiticosi Metal Sanazi, რომელიც specialul de festivalistul este ჩამოვიდა Los Angeles-იდან. Ის ქართველ მუსიკოსებს და ჯგუფებს შეპირდა, რომ წასვლამდე აუცილებლად გაუზიარებდა მუსიკალურ ინდუსტრიაში მუშაობის გამოცდილებას. Მინდა რომ ხშირად ჩატარდეს თბილისში ასეთ მეტალ ფესტივალები და რაც უფრო მეტი უცხოური ჯგუფი ჩამოვას ქართველი საზოგადოებისთვის, უფრო საინტერესო იქნება გაიცნობენ ახალ ჟანრებს, ახალ ბენდებს და მივესალმები. Ჯერჯერობით გამახვილი ვარ. Ძალიან საინტერესოა რომ საერთოდ ირანელებთან თურმე მეტალ მუსიკა მე პოპს, მაგრამ იქ ვერ უკრავენ, აქ ჩამოვიდნენ და ჩვენ მოეხმართ კონცერტის ჩატარებაში და ვართ კმაყოფილები ყველანი. Კარგი კონცერტია და ვაფშე რომ ტარდება ესეთი რაღაცები ძალიან კარგია მართლა და სპარსი მეგობრები ჩამოვიდნენ და თავის ქვეყანაში რეალიზება ამ საქმის არ ხდება და მართლა ამაყივა რომ საქართველოში ხდება ესეთი კონცერტი და არა სხვა და გადამკიდე ჩაიცვა ტარკანის მაიკა. Და გამოეწყო ეს ფესტივალს მე მივიწვენ პირადად ტარკანის მაისური. Hoi mama chica tam ari porashi saqvareli simghera. Hoi mama chica tam chica tam. Hoi mama chica tam chica tam. Ფრანგული ჯგუფი კოროდი ვოკალისტისა და დრამერის გარეშე ჩამოვიდა, თუმცა მათი გამოსვლა მაინც შეუდარებელი იყო.